გაჩრდილი აკლდამის კარი გაიღა რა ფრიად შეწუხებულა ხელში ფრანგული აიღო. მოგორეს ლურჯი დაიჭინ ალბათ გრიალი გაიღო. თვალთა განცრემლ დანაბელსა სისხლი უცინის მკლავზე და მაინც არ ტყდება მოხუცი ხელი უვლია ხმალზე და გასცქერის თბილისისაკენ აღშფოთებული ძალზე და იქ მიშველებას წადიან თავს ესხმის გუნდი მტერისა უხმობს იმ ერთ და ამ ერთა ვისაც თავი აქვს შველისა მოუვლენა რა გველები გულგადალევი თელისა. სადა ყავ შავარდნის გუნდი ვაჟკაცნი ლომისფერანი ტახტი დავუწეს მეფესა ქვეყანა ქმნილა ვერანი. სულ სისხლით გადაბასრულან მწვანე ივერთა ველანი ფარფაშობს აღა მაჰმადი თამაშობს იმის მერანი სადა ქართელ ბიჭები ვით გაძლონ ამის მზერანი. ვახმე სადა და სადღა კრწანისზედ გაწყდნენ ყველანი უხმობს უწოდებს მხედართა დადუმებულან ენანი თამარს და ვახტანგს მიართვეს ტანზე წყლულების თმენანი. თამარს და ვახტანგს მიართვეს ტანზე წყლულების თმენანი.